ა მოგესალმებით, პატრჩემოლო აბიტურიენტებო. დღეს გვაქვს მომნდევნო შეხვედრა გეომეტრიაში. ა დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სამკუთხედში sinუსის, cosinუსის გამოყენებაზე და ა მათისაშვალებით სხვადასხვა საკითხების განხილვას, როგორიც არის სამკუთხედში ეგრეთწოდებული ამოხსნა ანუ კავლებული მონაკვეთების მოძებნის მეთოდები და შევა გავაკეთებთ იმ ამოცანებს რომლებიც იყო ამ თემატიკაზე შაშანდელ და მომდწინა წლების ეროვნულ გამოცდებზე. აა ჩვენი შეხედა როგორც ყოველთვის აა შედგება აი ორი ნაწილისაგან, ერთი არის პრეზენტაცია, სადაც თეორიული ნაწილი იქნება განხელული და შემდეგ იქნება ამოცანების ამოხსნა. ასე რომ, აა შეგვიძლია დაიწყოთ პრეზენტაციის განხელვა. ესე იგი, როგორც როგორც გითხარით, ჩვენ განвихილავთ აა ეგრეთოდ არის სინუსების კოსინუსების თეორემას ანუ ნებისმიერ სამკუთხედში ნებისმიერ სამკუთხედში ა როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ კუთხის სინუსი კოსინუსი ახალ და სხვა საკიფების გადაჭრის დროს ა მაგრამ ასე ჩვენ ვისწავლეთ შენ ვისწავლეთ ამ მართკუთხა სამკუთხედში კუთხის sin-ი და cos-ი და ეხლა იგივე საკითხები განვავრცოთ ნებისმიერ სამკუთხედზე. ანუ განვიხილოთ სამკუთხედი ნებისმიერი და შევეცადოთ დავაკავშიროთ ერთმანეთთან ამ სამკუთხედის გვერდები, კუთხეები და ამ გვერდებს და კუთხეების ურთიერთკავშირિત მოძებნოთ სამკუთხედში გავლებული მედიანა ისექტრისა და კიდევ თქვათ შემოხაზული ან ჩახაზული წრეს რადიოსი. პირველ რიგში განვიხილოთ ეგრეთ წოდებული sinუსების და cosinუსების თეორემა. რაც გვეუბნება რაც გვეუბნება თეორემა ა ნებისმიერ სამკუთხედში. თუ გვაქვს ა სამკუთხედი, მაშინ ნებისმიერი გვერდი შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან უდრის მეორე გვერდი შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან უდრის მესამე გვერდი შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან და ეს ყველაფერი უდრის შემოხაზული წრეწირის დიამეტრს როგორც ვიცით სამკუთხედი შემოიხაზება ერთადერთი წრეწირი და მისი დიამეტრის გამოსათვლელად აი ეს შეფარდება შეგვიძლია გამოვთვალოთ. როგორც ხედავთ, ამ შეფარდებიდან მე თუ მჭირდება დიამეტრი ან რადიუსი, საერთოდ არ მაინტერესებს, სად არის წრეწირის ცენტრი. თუ მე ვიცი გვერდი, თუ ვიცი მისი მოპირდაპირე კუთხე, გვერდს გავყოფ კუთხის sin-ზე და მივიღებ შემოხაზული წრეწირის დიამეტრი. ეს ძალიან ბევრჯერ გამოგვადგენა, როდესაც დაგვჭირდება სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის რადიუსი ან დიამეტრი რომ გამოვთვალოთ და დავუშვათ, არ ვიცით ბევრი რამ სამკუთხედში. თვითონ აი ეს столობები გვერდების და კუთხეების столობები, კუთხის sinusების столობები რაში გვეხმარება? ეს გვეხმარება იმაში, რომ თუ ჩვენ ვიცით ორი კუთხე და შესაბამისად ვიცით მესამე კუთხეც და ვიცით ერთი რომელიმე გვერდი, მაშინ მე შევიძლია ვიპოვო მეორე და მესამე გვერდიც. და თუ გვერდებს ვიპოვნი, მე შეგვიძლია ვიპოვოთ პერიმეტრიც და შესაბამისად ფართობიც. ეს არის მოკლე ნიუანსი, სად შეგვიძლია გამოვიყენოთ sinusების თეორემა. შემდეგი რაც მინდა გითხრათ, ეს არის ეგრეთ წოდებული cosinusების თეორემა. ნებისმიერ სამკუთხედში ნებისმიერ სამკუთხედში ა გვერდის კვადრატი, არათუ მშულობა რომელი გვერდია საუბარი, გვერდის კვადრატი უდრის დანარჩენი ორი გვერდის კვადრატების ჯამს, დანარჩენი ორი გვერდის კვადრატების ჯამს, გამოკლებული ორჯერ ეს დანარჩენი ორი გვერდი და მათ შორის მოქცეული კუთხის კოსინუსი. აი მაგალითად თუ ავიღებთ bc გვერდს, bc გვერდის квадрати удрис ab2 + ac2 - 2abac და მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი ანუ ალფა თუ იქნება bac აი ამ bac კუთხის კოსინუსის ნამრავლი ეს ესე შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ესე შეგვიძლია გამოვიყენოთ მაშინ როდესაც ვიცით დავუშვათ ორი გვერდი იცით მათ შორის კუთხე და გაინტერესებს მესამე გვერდის გამოთვლა თუ ერთი კუთხე ვიცით, ცხადია სხვა კუთხეები არ გვეცოდინება და ამ თეორემის დახმარებით სხვა კუთხეებს ვერ ვიპოვნით მაგრამ ვიპოვნით მოპირდაპირე გვერდს ახლა დაუშვეთ სიტუაცია გვაქვს ისეთი რომ ესეთ სამკუთხედში ვიცით სამი გვერდი ანუ ვიცით ა-ს ბ-ს და ა-ს ც-ს და ყاينტერიсепს დაავუშვათ ert1 კუთხის კოსინუსი. მასი წესი გეოვნებასეთ რამეს რომ ნებისმიერ სამკუთხედში კუთხის კოსინუსი ტოლია ამ კუთხის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს გამოკლებული მესამე გვერდის კვადრატი ანუ მიმდებარე გვერდების კვადრატს გამოკლებული მესამე გვერდის კვადრატი და მთლიანად გაყოფილი ორჯერ მიმდებარე გვერდების ნამრავლი ეს გამოსაჭრელება, ანუ ეს ფორმულა როდის შეგვიძლია გამოვიყენოთ? ეს ეს კარგია და ეფექტურია გამოვიყენოთ იმ შემთხვევაში, როდესაც ვიცით სამი გვერდი და თქვათ გვჭირდება კუთხე. ანუ სამი გვერდის წოდნის დახმარებით შეგვიძლია ვიპოვოთ კუთხის კოსინუსი, ანუ ვიპოვოთ ეს კუთხე. აი ეს არის მოკლედ ის ნიუანსები, როდის შეგვიძლია განვიხილოთ sinus-ების თეორემა როდის შეუვილია განვიხილოთ კოსინუსების თეორემა, ეხლა გადავიდეთ ეგრეთ წოდებული ჭალებში კარგი მონაკვეთების მოძებნაზე. კარგი მონაკვეთებს ვეძახით სამკუთხედის ბისექტრისას და მედიანას. და აი ამ ყოველაფრის მოძებნას ერთად გვერდების კუთხეების ბისექტრისების, მედიანების მოძებნას უწოდებენ სამკუთხედის ამოხსნას. მოხדיה გვერდები თუ ვიცით პერიმეტრსაც ვიპოვნით საკმაოდ მარტივად. აი რა შეიძლება ფართობს, ამ ფართობს ცოტა მოგვიანებით ვისწავლოთ. მაშას რა სიტუაცია გვაქვს? გვაქვს სამკუთხედი ABC და დავუშვათ B წვეროდან გავლებულია ბისექტრისა BD. ანუ სამკუთხედში რომელიღაცა წვეროდან გავლებულია ბისექტრისა. ცხადია ეს ბისექტრისა იქნება სამკუთხედის შიგნით და ბისექტრისა მოპირდაპირე გვერძს გაყოფს რაღაც ნაწილებად. აბკად AD და DC შეიმიონება ასეთ რამეს ბისექტრისის მიმდებარე გვერდები შეფარდება ტოლია ბისექტრისის მიერ მოპირდაპირე გვერდზე მოჭრილი შესაბამისი ნაწილების შეფარდების ანუ AB-ს და BC-ს შეფარდება UD-ს და DC-ს შეფარდებაზე აი აქ სიტყვა შესაბამისი სპეციალურად არ არის ანუ მე თუ დიდ გვერც, თქვათ ა-ს ვაფარდებ bc პატარა გვერდან, მაშინ მე დიდი მონაკვეთი, ანუ მოჭრილი დიდი ნაწილი უნდა შევაფარო პატარა ნაწილთან და არApiException. ბევრი უშვებს შეცდომას, იციან რომ გვერდები შეფარდება უდრის ნაწილების შეფარდებას და არ უკვირდებიან რომელ ნაწის რომელთან აფარდებინ და იღებენ შეცდომით რაღაც შედეგებს. აი ამას დაუკვირდით კარგად. თუ გვინდა ბისექტრისისთვისება გამოვიყენო, გვერდები შეფარდება უდრის შესაბამისი ნაწილების შეფარდებას. მეორე ნაწილი, მეორე წესი რას მეונהა? როგორც ატყობთ პირველი წესის მიხედვით მარტო გვერდები და ნაწილები დაუკავშირე ერთმანეთს, არამ დაუშვათ მჭirdება თვითონ ბისექტრისის გამოთვლა. ანუ ამოცანაში მჭirdება ბისექტრისა ვიპოვნო. წესი მეונהა ასეთ რამეს, რომ თუ გავლებულია ბისექტრისა, მაშინ ბისექტრიშის კვადრატი უდრის მიმდებარე გვერდების ნამრავლს გამოკლებული მოჭრილიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი აშკარა არის რომ მიმდებარე გვერდების ნამრავს უნდა გამოვაკლოთ აცილების ნამრავლი. ცხადია ეს წესი მუშაობს ნებისმიერ სამკუთხედში და ნებისმიერ ბიセქტრიზაში. ახლა გადავიდეთ მედიანაზე. გავშვოთ გავლებული გვაქვს b წვეროდან მედიანა. მედიანა იმას ნიშნავს რომ გვერდი გაყო შუაზე ad და dc არის ერთმანეთის ტოლი. წესი მეუბნება ასეთ რამეს რომ ნებისმიერ სამკუთხედში რომელი მეწвероდან გავლებული მედიანის კვადრატი მედიანის კვადრატი უდრის 1 მეოთხედი გამრავლებული 2 ჯერ აქ აა პატარა ტექნიკური შეცდომა აქ ორიანი უნდა იყოს ეცეროს აქ 2 ჯერ ა b კვადრატს + b c კვადრატი და გამოკლებული ac კვადრატი ანუ აი აქ ტექნიკური შეცდომა არის ორიანი არის გამორჩენილი. ანუ მედიანის კვადრატი უდრის 1/4 გამრავლებული 2ab^2 + bc^2 და - ac^2. abbc და ac ცოტა რთული დასამახსოვრებელია, ჯობია ასე დაიმახსოვროთ. აი წესის მიხედვით რომ მედიანის კვადრატი უდრის 1/4 გამრავლებული მ იმ ਦੇoverline გვერდების კვადრატების ჯამის გაორკეცებულ ნამრავლს გამოკლებული მესამე გვერდის კვადრატი. ანუ აქ 2ab^2 + bc^2 - ac^2. ბოთა ტექნიკური შეცდომა, თქვენ შეგიძლიათ ჩაამატოთ. ნუ ისე ვქтворюთ, რომ დაიმახსოვროთ c-სი ზოგადად, იმიტომ რომ abc ამოცანაში შეიძლება არ იყოს ასოები a b c d და იყოს სხვა ასოები. ცხადია, ეს წესი მუშაობს ნებისმიერ სამკუთხედში, ნებისმიერი მედიანის გამოყენების დროს. რა მონაკვეთი არ გაგვიხილავს? აგაგვიხილავს, რა თქმა უნდა, სიმაღლე. სიმაღლის გამოყენება საკმაოდ მარტივად ხდება პითაგორას თეორემის გამოყენებით. unda მიღებული ორი სამკუთხედი, განვიხილოთ როგორც მარკუთხა სამკუთხედი და დავწეროთ 피타고라ჯერ ერთ მხარეს, მეორე მხარეს და ვიპოვნით სიმაღლეს. ანუ რეალურად ჩვენ ტრიგონომეტრიის, ანუ კუთხის sinუსებისა და cosinusების გამოყენებით ვიპოვნეთ სამკუთხედის ნებისმიერი ბჯqalებში კარგი მონაკვეთი, ანუ ნებისმიერი განსაკუთრებული მონაკვეთი, რომელიც გაივლება სამკუთხედის წვეროდან. ბისექტრისაც, მედიანაც, სიმაღლეც. გარდა ამისა, sinუსების თეორემით დაუკავშირეთ ერთმანეთს გვერდები და კუთხეები კოსინუსების თეორემით ერთი კუთხე და დანარჩენი გვერდები. ანუ რეალურად ამოცანაში რაც დამჭirdება, რომელი წესის დამჭirdება ის უნდა გამოვიყენო. აი ეს იყო მოკლედ, ძალიან მოკლედ აა ის საკითხები თეორიული, რომელიც მე მინდოდა მეთქვა. აა ბევრჯერ მithquamze კიდე გავიმეორებ, რომ დამთკიცებებს აა ანუ წესების გამოყვანას ცოტა მოველიდები, იმიტომ რომ დროში ვართ საკმაოდ შეზღუდული. თავი არის რომ თქვენ წესები კარგად დაიმახსოვროთ და ადეკვატურად გამოიყენოთ ამოცანების ამოხსნის დროს. ამის შემდეგ ჩვენ აქ, როგორც გითხარით, ამოკრებილი გვაქვს ის საკითხები, რომლებიც იყო შარშან, შარშან წინ, იმის წინა წლებში და ყველა ეს საკითხი მორგებულია, ანუ მიმართულია იმ თეორიაზე, რასაც დღეს განვიხილავთ ანუ sinusების თეორემას, cosinusების თეორემას, ა მედიანის გამოთვლა, ბისექტრიზის გამოთვლა და ასე შემდეგ. აი ახლა უკვე მე შევეწდები ამ ამოცანების ამохსნას, ამიტომ კიდევ ერთხელ გაგიზიარებთ უკვე ჩემს ვირტუალურ დაფას და ვირტუალური დაფის საშუალებით შევეცდები ამოცანების ამოხსნას. აი გაზიარებულია თქვენთან ვირტუალური დაფა და უკვე შეგვიძლია ვიმუშაოთ და ამოხსნათ ამოცანები. ნახოთ, რა გვეונה პირველი ამოცანა. ა პირველი ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს, რომ ფეხბურთელი ასულებს დარტყმას წერტილიდან, რომელიც ერთი ძელიდან, ანუ კარის ძელიდან დაშორებული არის 25 მეტრით, აქ ცოტა ბუნდოვნად ჩანს, ამიტომ მე თქვენი ზეбатვით მივაწერ, ანუ ერთი ძელიდან ჩანს 25 მეტრით მეორე ძელიდან ჩანს 20 მეტრით და თვითონ კადის სიგრძე არის 7 მეტრი. იპოვეთ იმ კუთხის კოსინუსი, რომლითაც 7 მეტრი სიგძის ფეხბურთის კარები დატკმის წერტიდან. ანუ გეკითხებიან α კუთხის მიაკცეთ ყურადღება კოსინუს ამ მოთအနေში ასეთ კითხვებსაც მიაქციეთ. რას გეკითხებიან ალფა კუთხის sin-us, cosinus, tangens? ამ შემთხვევაში გეკითხებიან ალფა კუთხის cosinus. გავხენოთ წესი, როგორ გვეונהება. თუ ვიchitz 3-ვე გვერდი, მაშინ cosinus კუთხისა უდრის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს. ანუ მიმდებარე გვერდები აქ არის 20 და 25, ანუ 20-ის კვადრატი იმატებული 25-ის კვადრატი და გამოკლებული მოპირდაპირე გვერდი, ანუ 7-ის კვადრატი. და ეს კონდაფერის შეფარდებული ორჯერ მიმდებარე გვერდების ნამრავლი, ანუ 20ჯერ 25. აი ეს რიცხونا დავთვალოთ და შეიძლება ჩვენი ამოცანის ამოსახსნა. 20-ის კვადრატი არის 400, 25-ის არის 625. გამოკლებული 59 და მოდი ამას არ გადავამრავლებ იმიტომ რომ მე რესავარაოდოთ შეიკვეცება და ეს გამომადგება. უდრის აქ არის 1025 1025-ს უნდა გამოვაკლო 59, ანუ იქნება 966 16. როგორც გეშლება, არა 976. ანუ 976 უნდა გავყო 2 ჯ 20 ჯ 25. აშკარაა ის, რომ 2-ზე იკვეცება. ანუ აქ ექნება 4 17-ში 4 და კიდე 4. აშკარაა ის, რომ 4-ზეც იკვეცება. ამიტომ აქ იქნება 1 2 და 2, აქ იქნება 5. ანუ მივიღეთ 122 შეფარდებული 5.25, ანუ 125-დან. მოצღדיה უნდა გავყოთ ეს ყველაფერი 122 125-დან. და აშკარად ჩანს, რომ ეს რიცხვი საკმაოდ ახლოს არის ა ერთთან. იმიტომ რომ რიცხვი ის სამი ერთეულით არის ნაკლები და ა რიცხვები თვითონ საკმაოდ დიდია 122 და 125. ესე იგი თითქმის ერთ თანახლოს არის. ახლა ამას დატოგეუნებით ცხადია რომ უნდა გავხოთ და მივიღოთ ზუსტი პასუხი რომ შემოხატოთ მეორე ამოცანის სავარაუდო პასუხებიდან სწორი პასუხი. მაგრამ ხანდახან ოდესაც აშკარად ჩანს პასუხი შეგვიძლია ცოტა დრო მოვიგოთ. იმიტომ რომ ამას არავين არ გმოწმებთ იქ. 122 125 იქნება 0.0 კერ თან ყვლეზე ახლოს მდგომი რიცხვი და ეს იქნება 976 ანუ 0.976 მე 1000-ედი აქ ალბათ შეიძლება და ეს რომ გაგვემრავლებინა აი 1000-ზე და ნამრავლი იქნებოდა 1000 და ასე უფრო მარტივად მივიღებდით ანუ არ შემეკვეცა ისე მივიღებდით ამ პასუხს ყოველ შემთხვევაში აქ მთავარი იყო კოსინუსის გამოსათვლელი ფორმულის გამოყენება. Ну, ცხადია, რო აქ ახალ სხვა გზას ვერაფერს ვერ გეტყვით, აიმიტომ, რომ ეს არის აქ ერთადერთი გზა და აიმიტომ გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ამოცანა მეונהა ასეთ რამეს, რომ დავაკვირდეთ ოთამოცანამ ა ტების ნაპირზე მდებარე ა და ბ პუნქტებს შორის მანძილის პოვნის მიზნით გაზომეს მანძილი მ წერტილიდან ბ პუნქტამდე, აი როგორც ხედავთ ნახაზზე წერია რომ ეს არის მ ბ და კუთხეები ა მ ბ 45° და მ ბ ა იგივე ა მ ბ ა ეს არის ა მ ი 105° იპოვნეთ AB მონაკვეთის სიგრძე. ანუ ჩვენ მიზანია ვიპოვოთ AB. უცხადია ორი კუთხე თუ ვიცით, გითხარით კიდევაც თეორიიდან მომენტალურად შეგვიძლია ვიპოვოთ მესამე კუთხეც. ანუ ეს იქნება ჯამში 150, 180 გამოკლებული 150, იქნება 30° . ანუ გამოვიდა რომ ჩვენ სამკუთხედში ვიცი სამივე კუთხე. ვიცი 1 გვერდი და მეკითხებიან მეორე გვერდ. მცადია სინუსების თეორემა აქ ეფექტურად მუშაობს და დაზგეონება სინუსების თეორემა გვერდი, თქვათ AB გაყოფილი მოპირდაპირე კუთხის სინუსთან, ანუ sin 45°დან უდრის მეორე გვერდი. მცადია აქ მეორე გვერდი მე შემილი ავიღოთ Ginda AM, Ginda MB MB-დან ვიცი, ამიტომ ავიღებ MB-ს MB შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის სინუსთან, ანუ sin 30-თან. ჩავსვათ რაც ვიცით. AB მოსაზღვრი მონაკვეთი, ამიტომ AB-ს დავტოვებ ხელუხლებლად. sin 45, როგორც უკვე თქვით, უნდა ვიცოდეთ ცხრილები და udris fesiori შეფარდებული ორთან. MB მოცემულობით გვაქვს 2 და sin 30 არის 1/2. 2 გაიყოფა 1/2-ზე იქნება 4 და შესაბამისად AB იქნება 4 გამრავლებული ფესვი 2 ორთან. 2 და 4 შეიკვეცება იქნება 2, ანუ პასუხი იქნება 2/2. აბონ ნახოთ, сад არის 2/2, როგორც ხედავთ, ეს არის A პასუხი და ჩვენი პასუხი არის ა გამოვიყენოთ sinusების თეორემა. კიდევ ვიმეორებ, sinusების თეორემის გამოყენების როიტყვიან ეფექტს, ანუ როდის ჯობს რომ გამოვიყენოთ sinusების თეორემა. თუ სამკუთხედში icit ორი კუთხე, შეიძლება შესაბამისად icit ყველა კუთხე და icit ერთი გვერდი, რომელი არა აქვს მნიშვნელობა რომელი გვერდი. და თქვენ გჭირდებათ სხვა გვერდის გამოთვლა აუცილებლად გამოიყენეთ სინუსების თეორემა. ახაც, ვერაფერს ვერ გეტყვით, სხვა გზაზე, ამაზე უფრო მარტივი გზა აქ არსებობს, უფრო მეტად გეტყვით, სათო სხვა გზაც არსებობს აქ, რომ game გავაკეთოთ. ა ამიტომ მოდი გადავიდეთ ახალ მაგალითზე. ახოთ ასე გვეונהა შემდეგი ამოცანა. એટલે કે કહી ખરાეთ რომ ოდიცა გვაქვს ટેસ્ટوري ამოცანა ოდიცა માં აქვს ટેસ્ટوري ამოცანა ჩვენ შეგვიძლია ა არ დავખાતოთ არაფერი არ გავაკეთოთ არაფერი და პირდაპირ პასخی ვიპოვოთ მაგრამ ოდიცა გვაქვს გეომეტრიული ამოცანა და გვჭირდება ნახაზები, შაგება, ყოველთვის უფრო მოსახერხებელია რომ ნახაზი აუკეთოთ. એટલે აქ a ვიჩით, b ვიჩით, a + b-ચે და બી რაღაცა ამოცემું, なん તો ჯობია რომ ავાગოთ სამკუთხედი. ანუ მე უნდა ავაგო ახლა სამკუთხედი, რომლის ა კუთხე იქნება 30, ბ კუთხე იქნება 45. ანუ მე ვწtildeობ, რომ ახლა დავამსგავსო ჩემი ნახატი ამოცანის პირობას. ანუ ა კუთხე ვთქვათ, აი აქ იყოს და იყოს 30 გრადუსი. ბ კუთხე იყოს აი აქ და იყოს 45 გრადუსი. აი ასე შევკრათ. და но აქ არის ა კუთხე და აქ არის 30° აქ არის b კუთხე და ეს არის 45° ამონ찬ის პირობით და ვიცით რა ვიცით ac-ს + bc როუდრის 13 1 + p2 ანუ ვიცით ac-ს და bc-ს ჯამი we kitkhebiani povnet bc bc am shemtkhovashi bc-s ratgan wekitkhebian jobia ro bc avnishnot x-it ano bc tu ikneba x mashin ac ikneba aiam 18 minus ragatsas minus x ano es iknebat 18 1 plus fsvi 2 minus x ano rogorts xedat ac-s vit რა თქმა უნდა x-ით, მაგრამ ვიცით. ცხადია, აქ ორი კუთხე თუ ვიცით, მესამეც გვეცოდინება, ერთი გვერდი ვიცით და მეორე გვერდი გვინდა. ამიტომ აქაც როგორც წინა ამოსთანაში უნდა დავწეროთ sinუსების თეორემა. გასწეონება sinუსების თეორემა. აა cb შეფარდებული მოპირდაპირე კუთხის sinუსთან sinუს 30-თან უდრის ac შეფარდებული მის მოპედაプレ კუთხის sin-სა ანუ sin 45-თა. ჩავსვათ cb x-ით აღნიშნული, ამიტომ დავწეროთ x შეფარდებული sin 30 არის 1/2. qdris ac, როგორც აკნახეთ, ეს არის 18. მოდი გავხსნათ ფრჩილები. + 18/2 - x შეფარდებული sin 45 როგორც წინაზე ვთქვით არის ფესვი 2 / 2. აქ ახლა უნდა აა გადავამრავლოთ, შევკვეცოთ და რაღაცები გავაკეთოთ, რომ ვიპოვოთ x. 2 და 2 იკვეცება ფესვი 2 მრავლდება 4-ით და ამ ალგებრაზე აღარ ჩერდები რა თომリスთვის, იმიტომ რომ ეს თქვენ ალგებრიდან а მარტივად შეგიძლიათ რომ გააკეთოთ და იცოდეთ, ამიტომ პირდაპირ ჯوارდნიათ ვაბრავებთ გვაკ x^2 + 18 убодиш 18-ից + 18x^2 - x. x-ს დავალაგოთ მარცხნივ, გამოიტანოთ ფრჩილებს გარეთ, ანუ makes x^2 + 1 удрис, აი აქ იძულებული, ანუ შილების გახსნა z მეტი იყო. ანუ აქ არის r + psv2 და საბოლოოდ x-ში იქნება ეს თანამამრავლი შეიკვეცება, იმიტომ რომ ნული არ არის და ყველგან გამრავლება ექნება 18. ანუ ჩვენი cb, რათა გვეკითხებოდნენ და აღნიშნული ochonda x-ით მიიღეთ 18. ანუ cb = 18. სადაც 18 g-pasochs ანუ ჩვენი პასუხი ყოფილია გე ა აქ შეიძლება კიდე რაღაცების სხვანაირად მოფიქრება, ცოტა გარკვევა, მაგრამ ამაზე მარტივი და უფრო კარგი გზა ნამდვილად არ არსებობს. ა კავდა წინა ამოცანას უბრალოდ აქ ჯამი და ქართული ფესვიორი და რაღაც იდეები იყო და იმიტომ ცოტა რთული იყო. შემდეგი ამოცანა აი ეს ტიმოცანა, რომელიც მეუნება ასეთ რამეს. პარალელოგრამის დიაგონალი გვერდებთან ადგენს 30° და 45° კუთხეებს. ჰიპოვნეთ პარალელოგრამის დიდი გვერდი თუ მცირე გვერდი უდრის 6. ანუ როგორც ვატყობთ, გვყავს პარალელოგრამი, ერთი დიდი გვერდია და მეორე პატარა, თან გვეუბნებიან რომ პატარა არისო 6-იო? ანუ ჩვენ შეგვიხარდა დავხატოთ პარალელოგრამი, რომელიც ამ პირობებში ჩაჯდება, ასე ვთქვათ. ანუ ეს არის, თქო, პარალელოგრამის დიდი გვერდი, ეს არის პარალელოგრამის მცირე გვერდი. და ვიცით, რომ x-ი არის 6 და გავლებული გვაქვს მ დიაგონალი. დიაგონალი, თქო, აი ასეთი და ცხადია, დიაგონალი ბისექტრისა არ არის, ჩვენ უკვე გვაქვს ნასწავლი პარალელოგრამის თვისებებიდან, ამიტომ რა მივიღეთ? რომ ჩვენ ABCD პარალელოგრამში AC დიაგონალი გვერდებთან ადგენს 30° და 45° კუთხებს. ანუ აშკარაა ის, რომ მე შემიძლია CD კუთხე ავღნიშნო 30-ით და მეორე კუთხე, რომელიც مانშიადგინა გვერდთან, იქნება AB-სთან შემდგენილი BAC, AC-სთან შემდგენილი ACD. იგინი ჯვარედინი კუთხეებია, რა თქმა უნდა, ტოლია. ამიტომ მე, რადგან სამკუთხედში უნდა ვიმუშაო, მიrcheniaro ავღნიშნო ACD. ანუ ეს არის 45° ჩイレ გვერდი არის 6, ანუ CD არის 6. მეკითხებიან პარალელოგრამის დიდ გვერდს, ანუ მეკითხებიან AD-ს. როგორც ხედავთ, აქაც ზუსტად იგივე ამოცანა დაჯდა, რაც წინა აა ორ ამოცანაში, ანუ რა? სამკუთხედში გვყავს ორი კუთხე, შესაბამისად, მე სამი კუთხეც ცნობილი. ვიცით ერთი გვერდი და გვწერდება მეორე გვერდი. უცხადია ვიყენებთ აქაც sinus-ების თეორემას. ade შეფარდებული sin 45-დან udris cd შეფარდებული sin 30-დან ხოდია ad-ს უდებამდე ამიტომ ad-ს თავტოებ ხელუხლებლად sin 45 არის fsv 2 შეფარდებული 2-თან cd მოცემულობაში გვაქვს და არის 6 და sin 30 არის 1 მეორე. კიდევ ვიმეორებ ალგებრას აღარ შეუდგები ამიტომ 2 და 2 შეიკვეცება და მივიღებთ რომ ad = 6 ფესვი 2. სად არის ad 6 ფესვი 2? აი ჩვენი ad 6 ფესვი 2. ახაც სხვა გზას ნამდვილად ვერ შემოგთავაზებთ, აქ რა შეიძლება და ყופיლიყო პრობლემური. ის რომ პარალელოგრამია და დიაგონალი გვერდებთან როცა ადგנס, აი ეს ორხაზიანი და ელხაზია ეხაზიანი კუთხეები ყופיლიყო 30° და 45° და ცოტა ძნელი მისახვედრი ყופיლიყო რომ ACd-ც არის 45°. როგორც კი ამას მიხვდებით უკვე sinusების თეორემით საკმაოდ მარტივად გამოთვლით ادس ახაც ბოდიშის სხვაგზას ვერაფერს ვერ გეტყვით. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. აბა ნახოთ რა გვეუბნება შემდეგი ამოცანა. აი, ასეთი არის. და ნახოთ რა წირობები გვაქვს. ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს. წრეცირი ცენტრਿਤ კოორდინატთა სათავეში აქსისათა ღერძის დადებითი ნაწილს კვეც ა წერტილში ა წერტილი მოცემული გვაქვს და ვიჩით. ა ამ წრეცირზე მდებარე b წერტილის კოორდინატებია -3 და 4. ჩანს რომ b წერტილის კოორდინატები არის -3 და 4. იპოვნეთ მანძილი a და b წერტილებს შორის. ცხადია მე ნახატი უნდა შევავსო. ბევრჯერ ამაკნათვამი რომ თქვენ თქვენ აა ნახატი უნდა გადმოხატოთ თქვენს სამუშაო ფურცლებზე, იმიტომ რომ ეკრანზე მოდის ეს ამოცანები თქვენთანაც. ანუ როგორც ახლა უყურებთ ეკრანს, ზუსტად ასე უყურებთ გამოცდაზეც ეკრანზე თქვენ ამოცანებს. ამიტომ გთხოვთ რომ ამოცანის ნახატები გადაიხატოთ თქვენს სამუშაო ფუძლებზე და იმუშაოთ ამ სამუშაო ფუძლებზე. ესე იგი შევაერთე BO, იმიტომ რომ რადიუსი მჭერდება, რადგან წრეცილია, აუცილებლად მჭერდება რადიუსი. და სამკუთხედი რო აა დავინახოთ მოდის შეუკრათ B და A წერტილ ერთმანეთთან. აი ასეთი სამკუთხედი მივიღეთ. צחדיה მე რადიუსი უნდა ვიპოვნო გვახსოვს წერტილის კოორდინატების ასე როგვარ განმარტებები ამიტომ მე თუ აქედან დაუშვებ მართობს გამოვარო ის რიცხვი მოდი m-ი დავაწეროთ m რიცხვი იქნება პროჟექტ m წერტილის შესაბამისი ორდი აფცისა იქნება -3 -i. და ესე იგი OM იქნება 3. OM იქნება 3. ორდინატა რადგან არის 4, ცხადია რომ MB არის 4 და რადგან მართობი დავუშვით აქ გვაქვს მართი კუთხე და აშკარა არის რომ OB უნდა გამოვთვალოთ 피타고রাসের თეორემით, ანუ OB კვადრატი იქნება 9 + 16, ანუ 25 და OB გამოვა 5. ანუ მივიღეთ, რომ წრეწირის რადიუსი, რომელიც არის OB და რომელიც არის OA ყოფილი 5. და რადგან OA არის 5, მე უკვე A წერტილის კოორდინატები შემიძლია დავწერო, ეს არის 5 და 0. ანუ ვიცი B წერტილის კოორდინატები -3 და 4, ვიცით A წერტილის კოორდინატები 5 და 0. აქ ისმის კითხვა როგორ შეიძლება ვიპოვოთ BA PA ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ კოსინუსების თეორემითაც BOA სამკუთხედში იმიტომ რომ აი ამ α BO რაღაცა რო დავაკარო იყოს თქვა კ BO QA კუთხის აა სინუს კოსინუს ყველაფერს ვიპოვოთ და შეგაბამისად 90-ია ეს და იქნება 90 + α და შეგვიძლია მეരെ ვიპოვოთ კოსინუსების თეორემით AB მონაკვეთი. ეს ამუშავან, იმიტომ ჩავდეთ აქ რომ კოსინუსების თეორემითაც შეიძლება ამის ამოვხდა. ცოტა ცუდი გზა არის, ცოტა უფრო შრომატევადი, მაგრამ ამის გაკეთება შეიძლება. მაგრამ ღადია უფრო მარტივი გზა არის BM სამკუთხედის გამოყენება. OM როგორც ვთქვით ვიცით და ეს არის 3 OA როგორც გამოთვალეთ არის 5. ანუ აშკარა არის რომ მათი ჯამი იქნება MA. MA იქნება 3 + 5, ანუ 8. MA ვიცით, MB მოცემული გვაქვს არის 4 და კვადრატ პითაგორას თეორემით AB კვადრატი იქნება. MB არის 4, 4-ის კვადრატი არის 16. ა მ ა რის რვა დარვის კვადრატი არის 64, ანუ ჯამში ექნება 80 და შესაბამისად ა ბ იქნება ფესვი 80. ფესვი 80 ასხებსში არ გვიწერია, ისე იგი ხადია იგი უნდა გამარტივდეს, 80 არის 16 ჯერ 5 ხუთი და 16 ჯერ 5-დან ფესვი რომ ვაიქნება 4 ფესვი 5. ანუ AB-მ მოვიდა 4 ფესვი 5. აი ამ ამოცანას აქვს ის რაც მე გითხარით, კოსინუსების თეორემის გამოყენებით BO ვიცით, OA ვიცით და კუთხე გამოვიყენოთ და ვიპოვოთ AB, ეს არის კიდევ ერთი გზა და მესამე გზაც არსებობს. ანუ ერთი რაც ჩვენ გავაკეთეთ, ერთი რაც მე გითხარით, მესამე გზაც არსებობს პირდაპირ 2/2-ის მანჯელის გამოსათვლელი ფორმულა, როდესაც ეს წერტილი მოცმული არის კოორდინატებით. ამ წეს მე მეჩავით, მაგრამ ეხლა უბრალოდ რომ გავხსნოთ. ა ბ კვადრატში Q-ის სწორია, როდესაც გვაქვს წერტილები კოორდინატებით. ტოლია x2-ს - x1-ის კვადრატს, მიმატებული y2-ს - y1-ის კვადრატს. ანუ მე თუ ავიღებ ა წერტილს და ეს იქნება დაうშოთ x1 x2 და მისი კოორდინატები ვიცით, რომ არის 5 0, b ვიცით, რომ არის -3 და 4, აქ ჩასმით მივიღებთ, რომ ab კვადრატი უდრის 5 - (-3), ანუ 5 + 3-ის კვადრატს, 0 - 4. ანუ 0 нолс - 4-ის კვადრატი. ცხადია, აქ არის 64, აქ არის 16 და პასუხი იგივე იქნება. ეს არის მესამე ექსამ ამოცანის აა კიდე გეუბნებით, შეიძლება და კოსინუსების თეორემის გამოყენებათ, უბრალოდ პითაგორას თეორემი და თუ გዋხსოს ორ წერტილში შორის მანძილის გამოსახლელი ფორმულა, ეს მესამე ექსაც უფრო ეფექტური იქნებოდა. კარგით აღмет მეც ნამდვილად verticalLayout-ზე გეტყვით და დავედით შემდეგ ამოცანაზე. აბა ნახოთ რაズ გეუნება ეს ამოცანა. ეს ამოცანა მეუნება ასეთ რამეს, რომ კვადრატულ უჯრედებიან ფურცელზე გამოსახულია ABC სამკუთხედი, რომლის წვეროები უჯრების წვეროებს ემთხება. ანუ ა აც შეიძლება, მეც რომ უჯреებზე ამდებაレობს. Rishi tolia BCA BCA კუთხის ტანგენსი. ანუ მეკითხებიან B-C-A კუთხის, აი ამ კუთხის B-C-A კუთხის აი ამ კუთხის ტანგენს. ნუ შეგადემთ დავარქვათ მას α და ვიპოვოთ დავალება ესე იგი ჩვენ გვაქვს რომ უნდა ვიპოვოთ ტანგენს ალფა. იაქ შეიძლება გვეთქებიან ტანგენს, არც სინუს, არც კოსინუს, მაგრამ მე რავიცი. ვიცი რომ ეს უჯრედები არის ყველა და იგივე და ა და ბ-ს მდებარეობს უჯრედების წვეროებში. ჩავთვალოთ რომ უჯრის CD-დე არის რაღაც ერთერთეული უჯრის გვერდი CD-დე უბრალოდ არის ერთერთეული. და ძალიან მარტივად მოდი ვიპოვოთ 피타고라스 თეორემით ab-ს bc-ს და ac-ს. ღადია, უნდა დავთვალო გვერდები. აქ არის დაうშვაт m და რა გამოვიდა 1 2 3 1 2 3. ანუ bm და ma არის 3-ი 3, ანუ ყოფილა პოლფერ და მარტკუთხა სამკუთხედი და ჩვენ უკვე ვიცით რომ თუ გვერდი არის რაღაცა sidide ჰიპოტენუზა იქნება sd-დე გამრავლებული ფესვი 2-ზე. ანუ ab მონაკვეთი იქნება 3 ფესვი 2. აი იქნება bc. ახაც როგორც ხედავთ არის 2 2 ერთეულები, ამიტომ აკად ტოლფერდა მარკ კუთხას ამკუთხედია და bc იქნება 4 ფესვი 2. აი იქნება ac. AC-ს უნდა გამოთვალოთ. როგორც გითხარით, პითაგორას თეორემით 1-ერთეული, 2, 3, 4, 4 მეორე კათეტი არის 1-ერთეული, ამიტომ AC კვადრატში იქნება 4-ის კვადრატი 16-ს მიმატებული 1-ის კვადრატი 1, ანუ AC გამოგვივა, აი აქ დავწერ. AC გამოგვივა ფეისვი 17. როგორც ხედავთ, სამკუთხედის 3-ვე გვერდი ვიცით სამი გვერდი თუ ვიცით, მე შემიძლია ვიპოვო კუთხის კოსინუსი. ანუ კოსინუსების თეორემაში ჩვენ გვეუბნებოდნენ, როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ კუთხის კოსინუსი, როცა სამი გვერდი ვიცით. აი ახლა ეს უნდა გამოვიყენოთ. ანუ კოსინუს α-ს, გავხსენოთ, ეს ის ასე მეונהა es-ის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს, ანუ bc² იმატებული ac² გამოკლებული mopirdapire gverdi ab² და შეფარდებული orjer მიმდებარე გვერდები ანუ ac და bc ჩვენ ვათრიცხები რაც გვაქვს cos α-ს bc არის 2p2² იქნება 4jer 28 ac არის ფესვი 3 მეტი და კვადრატში იქნება 17 - ab ab-ს 9j 2, ანუ 18. შეფარდებული 2j ac ფესვი 3 მეტი და bc 2 ფესვი 2 შეუკრები და გამოვაკლებთ ნახოთ რა იქნება. აქ იქნება -1, ანუ 7. 2 * 2 იქნება 4, ანუ cos α გამოგვივიდა 7 შეფარდებული 4 ჯ ფსვი 2 ჯ 17, ანუ 24. ანუ მივიღეთ რომ cos <muchosimus> α-ს 7 შეფარდებული 4 фейсви 34. Ай აქ რაღაცა 1 2 3 4, აი მე შემეშალა ჯამში აქ 4 დავთვალე და შენებულში 5 ფოფილი 1 2 3 4 5. აი აქ aces-ს გამოთვლას შეგვეშალ, ანუ აქ უნდა იყოს 25 + 1, ანუ 26, ანუ აქ იქნებოდა фейсви 26-ში. და რეალურად აქ რა გამოგვივიდოდა და რო აქ იქნებოდა აი აქ AC-იქनेბოდა 26. აი აქ უნდა მქონდეს 26 და აქაც უნდა მქონდეს 26 ფესვში. ანუ მოდი ბოდიშით თავშალოთ აი ეს კოსინუსი რაც მივიღეთ და ცოტა ქვემოთ დავწეროთ რაც გამოგვივიდა კოსინუს ალფა უდრის 26-ს რო გამოვაკლოთ 18 იქნება 8, 8 + 8 იქნება 16. ანუ ექნება 16 შეფარდებული 4-ჯერ 26-ჯერ 2, ანუ ფესვი 52. აა 6 და 4 შეიკვეცება იქნება 4. აქ იქნება აა 4 აქ იქნება 13. ანუ 4ჯერ 13 ანუ 2 გამოვა, აი იქნება 2 ფესვი 13 და კიდევ შეიკვეცება დამრჩება 2 შეფარდებული ფესვი 13-დან. ანუ მიიღეთ რომ კოსინუს α არის 2 შეფარდებული ფესვი 13-დან. არადა მე ტანგენს მეკითხებიან. აქ უკვე გვtildeება ტრიგონომეტრიის ელემენტარული ფორმულები, რომელიც иshow алгебрасно давесецот каквос ай асети 1 + тангенс квадрат алфа удрис 1 შეფარდებული косинус квадрат алфаスタ ану მე თუ მინდა კოსინუსის დახმარებით ვიპოვო ტანგენსი აი ეს ფორმულა უნდა გამოვიყენო ჩავსოთ ეხერა და ნახოთ რა გამოვა 1 + ტანგენს квадрат алфа удрис ერთი შეფარდებული აქ ექნება 4/13. 4/13. ანუ ამoverlinebdeba იქნება 13/4. ტანგენს კვადრატ ალფა იქნება 13/4-1. ანუ რო გამოვაგდებ იქნება 9/4. და საბოლოოდ ტანგენს ალფა იქნება ფეშვი ამოვა და იქნება 3/2. მივიღეთ, რომ ტანგენს α არის 3/2-ი, აი აქ წაშლიდროს წაგოშალა 3/2-ედი. ანუ ჩვენი ტანგენს α ყოფილი 3/2-ედი. საკმაოდ შრომატევადი ამოცანა გამოდგა სხვა კუთხით კუთხის ტანგენსის გამოთვლა შოთა პრობლემური იქნებოდა, იმიტომ რომ არც ერთი გვერდი არ ვიცით და ნებისმიერ სამკუთხედში ტანგენს ვერ ვიპოვნით, თუ არ ვიპოვნეთ სამკუთხის კოსინუსი. ეს არიეთ ამ დეთი გზა ამ ამოცანაში, იმიტომ რომ თვითონ ამოცანეში სამკუთხედი გვაქვს ისე მოცემული, რომ გვერდები არის 3 ფესვი 2, 2 ფესვი 2 და ფესვი 26. კარგი, მე მგონი გავარკვიეთ დაwebdriver შემდეგი ამოცანაა. აი აქ ყურადღებით იმუშავეთ. დაუკვერდით ტიტულ თქვენ მოქმედებას. პატარა შეстоმამაცკი შეიძლება მიგიყვანოთ არასწორ შედეგამდე. ამიტომ დაუკვერდით ყველაფერს. დაარეგით გავაგზავნოთ შემდეგი ამოცანა. აი თქვენი შემდეგი ამოცანა, ნახოთ რა ზგეუნება შემდეგი ამოცანა. ა სამკუთხედის გვერდები სიგრძეებია 4, 5 და 6. ესე ტოლია ამ სამკუთხედის უმცირესი კუთხის კოსინუსი. ა უმცირესი კუთხე, ყველაზე პატარა კუთხემ دەბარEOps პატარა გვერდის ოპედაპირეთ. ანუ მე თუ მაქვს სამკუთხედი და ამ სამკუთხედში პატარა გვერდი არის რაღაცა ატარა კუთხეა უცილებლად ეკნება მის მოპირდაპირეთ. ანუ მე თუ ვეძებ უმცირესი კუთხის კოსინუს, მაშინ მე უკვე ვიცი რომ მისი მოპირდაპირე გვერდი არის ყველაზე პატარა ამ შემთხვევაში 4. და რეალურად მე მჭირდება კოსინუს ალფის გამოთვლა. ეს უკვე გავაკეთეთ რამოდენიმეჯერ და პირდაპირ დავწეროთ ფორმულა კოსინუს ალფა უდრის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს ანუ 36-ს, იმატებული 25, გამოკლებული მოპირდაპირე გვერდის კვადრატი, ანუ 16, შეფარდებული 2-ჯერ მიმდებარე გვერდები 6 და 5. შევკريبოთ რა გამოგვივა? აქ იქნება 45 შეფარდებული იყოს როგორც არის, ანუ 2 ჯერ 6 ჯერ 5. აა 5 და 45 შეიკვეცება და გამჩება 9, 9 და 6 შეიკვეცება, აქ დამჩება 2 და დამჩება 3 და გამოგვივა 3 მეოთხედი. ანუ ჩემი კოსინუს α იქნება 3 მეოთხედი. პასუხი არის აშკარა არის დ. 3 მეოთხედი. აქაც ხარდია კოსინუსების თეორემის გამოყენება არის და სხვაგზას ნაამდვილად verticalLayout-ს ვერ ეტყვით, გადავიდეთ ლაფათ შემდეგ ამოცანაზე. ახოთ ასგეონება შემდეგი ამოცანა. ამოცანამ დგომარიობს შემდეგში, მოსავლემ 20 სიგრძის გაზომვით მიზნით აკვასეთი სქემა რომელიც გამოსახული რომელიც გამოსახულია სურათზე მან დათვალა კუთხე ა ანუ აი ეს კუთხე ა არის ალფა აი ეს კუთხე არის ალფა აი ეს კუთხე არის ალფა მან დათვალა კუთხე მ აი ეს კუთხე არის ბეტა და m a მონაკვეთის სიგრძე. ანუ ჩავთვალოთ რომ m a ცნوبილია. ქვემოთ მოყვანილი ფორმულებიდან რომელი გამოსახავს ab მონაკვეთის სიგრძეს? ანუ ამოცანა მეკითხება ipownet ab მონაკვეთი. ab მონაკვეთი. თქვენ უკვე მეამდე ან ჯერ თქვით რომ თუ ვიცით ორი კუთხე აუცილებლად პირდაპირ შეგვიძლია ვიპოვოთ მესამე კუთხე. ანუ მე შემიძლია ვიპოვო მესამე კუთხე, ანუ კუთხე MBA. ანუ კუთხე MBA იქნება 180° გამოკლებული დანარჩენი ორი ჯამი, ანუ ალფას და ბეტას ჯამი. სამი კუთხე ვიცით. ვიცით MA, როგორც გვითხრეს ამონათაში და მე ეკითხებიან AB-ს. კლასიკური ამოცანაა, პირდაპირ გვჭირდება sinუსების თეორემა, დავწეროთ ეს sinუსების თეორემა. BA რადგან ჭირდება, ვიცებ BA-დან. ამიტომ წერ AB შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sinუსთან, ანუ sinუს ბეტასთან უდრის მეორე გვერდი შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან და უდრის მესამე გვერდი შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან. მე რადგან MB არ ვიცი, ცხადია MA მაწყობს რომ გამოვიყენო, ამიტომ წერ MA შეფარდებული მის მოპირდაპირე კუთხის sin-დან, ანუ sin კუთხე MBA ჩავsortTable სიディーები რაც ვიცით აბს ვეჯებთ ამიტომ აბი დავტოვეთ sinus beta ცნობილი არის აქ უნდა ჩავთვალოთ რომ ეს beta და alpha ცნობილია ma ასევე ცნობილი არის იმიტომ რომ გვითხრეს რომ მოსავლე მიახლოებით გამოთवला ma 100 გძე და აქ უნდა დავწეროთ sinus 180 გრადუსი გამოკლებული alpha + beta აქ ისევ გამოვიყენებთ ტრიგონომეტრიის წოდნას და გავიხსენებთ რომ დაყვანის ფორმულების მიხედვით sin 180 - რაღაცა კუთხე 180-გამოკლებული დაうშვა რაღაც აა ფ კუთხე ეს უდრის ისევ sin ფ კუთხეს ეს ტრიგონომეტრიის დაყვანის ფორმულა არის ერთ-ერთი ამიტომ ამას გამოვიყენებთ აქ და მექნება ნიშნულში პირდაპირ sin(α+β). და თუ რადგან ვეძებთ AB-ს, გვერდედინი გამდამრავლებით მექნება, რომ AB-ს MA გამრავლებული sin(β)-ზე და შეფარდებული sin(α+β)-სთან. ისე რომ დაყონის ფორმულა გამოვიყენოთ. და ხოთ ამ და ის პასუხი MA sinus b და sinus alfa + d აშკარად არის რომ ეს არის d პასუხი მე აქცეთ ყურადღება g პასუხში არის ზუსტად იგივე უბრალოდ sinus alfa + beta არ ერიჩხოშდეს sinus beta ნიშნულში აშკარად არის რომ sinus alfa და მთუმე ეს a და b აშკარად გამოუседаგარიარია ამ ამოჩანაში იმიტომ რომ ა სინუს ალფას თუ გამოვიყენებთ, მე მაშინ MB-უნდა ვიცოდეთ და MB ამოცანაში არ ვიცით. ამ ჩვენ პასუხი არის D. ახაც ვიყენებთ სინუსების თეორემას, მაგრამ რეაქციეთ ყურადღება arcs α ვიცით, arcs β ვიცით და რეალურად arcs MA მონაკვეთის სიგრძე ვიცით. ამობობრო ვიცით, მაგრამ რეალურად რიცხობრივად არ ვიცით. ადაბედიც შემდეგ ამოცანაზე ა სამკუთხედში AB გვერდი უდრის 28-ს ხოლო კუთხე C უდრის 120 გრადოს რას უდრის სამკუთხედის უმცირესი გვერდი to ac-s da bc-s შეფარდება ერთმანეთთან არის 3:5-თან. ანუ რეალურად მე მაქვს ბლაკკუთხა სამკუთხედი და ვიცით რომ ეს ბლაკკუთხა სამკუთხედის წვერო არის C. აი ასეთი ნახატი მაქვს და შეკუთხე არის 120° შემდეგ მეუბნებიან რომ AC არის 3-ის პროპორციული და BC არის 5-ის. ანუ AC-ს პატარა გვერდი ყოფილა, ამიტომ AC ახარისტა და BC მეორე გვერდია. ასე რომ მეუბნებიან რომ AB არის 28. თქვენ მიაქციეთ ყურადღება ჩვენ ამ ნახატის დახატვას, ამ წარმოქმნას ამ ხსნისას, არაფერს არ გრთხოვე. თქვენ მარტო პასუხი უნდა შემოხატოთ. ამიტომ ასეთი ნახატების დახატვა თქვენს შავს სამუშაოში შეიძლება და იქ რაც გინდათ აკეთეთ ამაზე არავინ არაფერს არ შეგიფასებთ და ვერაფერს ვერ გეტყვით. ამიტომ მე იმით აღვკეთებ ამ ნახატებს აქვე ვაწერ და ავწერ მოცემულობას. აიrowData var კულიან ამოცანებზე მე მე მასთან დავწერ. აა რა ვიცით AC არის 3x და BC არის 5x ну צחדיה მეკითხებიან რა სუდрис უმცირესი გვერდი ანუ მე ახლა რეალურად ვხვდები რომ ბლაკ კუთხეს ამ კუთხეში რადგან აბ არის 120-ის მოპირდაპირე ყოველზე დიდი არის და პატარა გვერდი არის ac ანუ რეალურად თქოვენ ac-ს სიგრძეს ну צחדיה სამივე გვერდი ვიცით ერთ-ერთი კუთხე ვიცით უნდა დაიჭეროს კოსინუსების თეორემა აქ შეგვიძლია დავწეროთ გვერდის გამოსატლელი ფორმულა და შეგვიძლია კოსინუსის გამოსათვლელი ფორმულას დავწეროთ. აა არავითარი ა როიტყვიან განსხვავება არ არის, ამიტომ მოდი დავწეროთ გვერდის მეხედვით წილადები რო არ კონდეს. ანუ რა გვაქვს? ab² udris ac² + bc² - 2or ger ac bc косинус 120°. Часовват 28-ის კვადრატი არის 784. AC 3x არის კვადრატში 3x იქნება 9x², ამიტომ მე წერათ 9x² + 5x² არის 25x² მინუს ორჯერ სამი x გამრავლებული 5x-ზე, ეს არის 15x კვადრატ და მივადექით კოსინუს 120. კოსინუსი 120 ისევ ტრიგონომეტრიის დახმარებით ისევ ტრიგონომეტრიის დახმარებით აა უნდა გამოვიყენოთ და ისევ დაყვნის ფორმულები გამოვიყენოთ, მოდი ცოტა სწრაფად დავწერ ამას, ეს არის კოსინუს 180 - 60, ანუ ეს არის ისევ დაყვანის ფორმულით - კოსინუს 60 და კოსინუს 60 არის 1/2, ანუ პასუხი არის -1/2. ანუ რეალურად მე კოსინუს 120-ის, ნახსვად უნდა დავწერო -1/2. გავაგზელეთ ა 8784 Qdris x^2 + 25x^2 არის 34x^2 2 და 2 აქ იკვეცება მინუსი გვაძლევს პერიუს 15 აა x^2 გამივიღეთ 700 84 უდრის 49x^2. ანუ x^2-ი მივიღეთ 784 შეფარდებული 49-სთან. ფეშში რომ მოვიღოთ x-ი გვექნება 28 შეფარდებული 7-დან, ანუ 4. გამოგვივიდა რომ x არის 4. და ac არის 3x. ანუ ac იქნება 3 * 4, ანუ 12. სადაც ჩვენი 12, აი, აქეთ არის b პასუხი. ac არის 12. აა როგორც ხედავთ, აქ დაგვჭიდა ტრიგონომეტრია. აა კიდევ ერთხელ გიმეორებ, sin-ის, cos-ის, sin-ების თეორემის, cos-ის თეორემის გამოყენების დროს ტრიგონომეტრია გჭირდება და ვთვლი რომ ტრიგონომეტრია ვიცით. შემდეგი ამოცანა. მაი ასეთი ამოცანა გვაქვს, მოდი ვნახოთ რა ხდება ამ ამოცანაში. ა პუნქტიდან ა, ბ და ა-ც-ის მიმართულებებით რომელთა შორის კუთხე არის 120 გრადუსი, ერდროულად გავيدნენ ველოსიპეტიშტი და მოტოციკლიშტი. მათი სიჩქარეები არის 12 კმ/სთ და 18 კმ/სთ. იპოვეთ ველოსიპეტისა და მოტოციკლეტის შორის მანძილი მოძრაობის დაწყებიდან 20 წუთის შემდეგ. ანუ ჩავთვალოთ რომ ერთი ממარტულებით არ აქვს ახლა პრინციპული მნიშვნელობა, რომელი ממარტულებით მიდის თქვა ველოსიპეტიშტი ანუ ჩავтолოთ, რომ 10-ის მიმართულებით მიდის, თქო, ველოსიპეტისტი და მისი სიჩქარე არის 12 კილომეტრ საათი. და აბე მიმართულებით მიდის мотоциклисти, რომლის სიჩქარე არის 18 კილომეტრ საათი სიჩქარით. ანუ აქ არის мотоциклисти და მისი სიჩქარე არის 18 კმ/სთ. ჩვენ გეუბნებიან რომ Airdropout-ს გავიდნენ და მოძრაობიდან გაიდა 20 წუთი. ამიტომ მე უნდა დავთვალო ველოსიპედისტის გავლილი მანძილი, ან მე უნდა დავთვალო ველოსიპედისტის გავლილი მანძილი. და როგორ უნდა დავთვალო? სიჩქარე უნდა გავამრავლო დროზე. დრო არის 20 წუთი. აი ამასაც მიაქციეთ ყურადღება, ალგებრაში ამ საკითხებსაც გაივლით. წთქი და კილომეტრი საათი აუცილებლად განზომილებები, ანუ მათი სიديدის მაჩვენებლები უნდა იყოს ერთნაირი ზომადობის. ანუ აქ თუ არის დაуშuat წუთები, აქ არის საათები, ჯობს რომ წუთები გადავიყვანოთ საათებში. ანუ მე აქ 20-ის ნაცვლად უნდა დაწერო 20 რამდენი საათია. ნუ წუთები საათებში გადაკვანა გახსოვს, რომ ეს არის 20 მესამოცითე. უცადია აქ ეს ნოლები შეიკვეცება, აქ ორი შეიკვეცება და გამოვა 4. ანუ ველოსიპედის გავលია 4 კმ. ეხლა galaxy-დან мотоциклетаმა. мотоциклиტის გავლილი მანძილი იქნება ისევ იგივე პრინციპით, გამოსათვლელი, ეს არის 18 ჯერ 80 მ 60-ითი. ახაც შეიკვეცება ესეც 3-ია და გამოვიდა 6. ანუ თორმოაციკლეტს გა올ია 6 კილომეტრი. ესე იგი, ველოსიპედისტის ა-დან სადღაც აი აქ. აი ცოტა აქი თავიღოთ, აი ამ m წერტილში და ამი არის 4. ხოლო მოტოციკლიტისტი არის უბრალოდ შორს, სადღაც 6 კილომეტრი, ანუ დავშალოთ რომ აი აქ არის. აი შეკოს ა ნი და ვიჩით რომ ა ნი არის 6-ში. და ის მეკითხება ამოცანა, ამოცანა მეკითხება რომ რამანძილია ველოსიპეტისცა და ველოსიპეტისცა და მოტოციკლეტში ორის. ანუ მე მეკითხებიან nm მანძილს, nm მანძილს. აი ამ მანძილს მეკითხებია ჩღადია nm-ი რო ვიპოვნო, როგორც ხედავთ, გვაქვს ისევ და ისევ სამკუთხედი, ისევ და ისევ ორი გვერდი და კუთხე ვიცით და უნდა გამოვთვალოთ მესამე გვერდი, აქ ცხადია უნდა გამოვიყენოთ კოსინუსების თეორემა. ანუ წეთ nm კვადრატი უდრის. თქვენ შეიძლება თვით მოდი აღარ დავწერ გვერდებს, პიტები რიცხავს ჩავს ჩავსვა. ac, bodishi am-ი, am-ი არის 4, ანუ 16 + 6-ის კვადრატი 36 - 2 ჯერ 4 ჯერ 6 ჯერ და აქ უნდა დავწერო კოსინუს 120. ამ ამ წინ ამო თანაში გამოთვალე და მახსოვს, რომ ეს არის -1/2. გამოთვალოთაგვიქნება უდრის აქ იქნება 16 + 36 იქნება 52- + უკვე აქ მინუსის და გამო კლიუს ორი და ორი აქ შეიკვეცება და მექნება 24. ანუ მექნება 60 16. და საბოლოო ჩემი MN მანძილი, რასაც ვეძებ, არის ფესვის 76. აბა ნახოთ, არა 60 16, როგორც ხედავთ, არა გვაქვს, ამიტომ ის უნდა დავშალოთ. 76 იყოფა 4-ზე, არის 4ჯერ 19. 4-დან ფეში ამოვა, იქნება 2 ფეში 19. დათქმაუნდა კილომეტრი. ესე იგი, რა ყოფილა მანძილი m და n შორის? 2 ფეში 19 კილომეტრი. აი ეს არის პასუხი d. როგორც ხედავთ, არის ალგებრული თითქოს ტექსტური ამოცანა მოძრაობა, გავლელი მანძილი, მაგრამ მაინც გვჭირდება ტრიგონომეტრიის გამოყენება გეომეტრიაში, ანუ კოსინუსების თეორემა და სინუსების თეორემა. ეს არის კალშირი ალგებრასა და გეომეტრიას შორის, როდესაც მოძრაობაზია რაღაც ამოცანა და ვიყენებთ კოსინუსების თეორემას. აქაც სხვაგზასამდე დავე შემოგთავაზებთ. კარგი, გადავიდეთ მომდევნო ამოცანაზე. абаразგეონება ეს ამოცანა პარალელოგრამის დიაგონალები არის 10 და 12 მათ შორის კუთхи არის 20° იპოვეთ პარალელოგრამის დი დ გვერდის სიგრძე ანუ იძულებული ვარ დავხატო პარალელოგრამი და მოცემულობის დამიხედვით ნახოთ რა ვიცით აი ესა ჩვენი პარალელოგრამი. დიაგონალები ვიჩით, ამიტომ იძულებული ვარ დიაგონალები ჩავავლო. და ა დიაგონალებს შორის კუთხე არის 30° . ანუ აი ეს კუთხე არის 20° . მოდი ნახოთ ასოები დავაწეროთ და ნახოთ რა ვიცით. a b c d პარალელოგრამი გვაქვს უარი მაქვს გადაკვეთის წერტილი მეუბნებიან რომ პარალელოგრამის დიაგონალები არის 10 და 12 და იპოვნეთ პარალელოგრამის დიდი გვერდი აშკარ არის რომ ad არის დიდი გვერდი ანუ მეკითხებიან ad-ს მაგრამ ad-ის მოსაზებნად მე უნდა გამოვიყენო სამკუთხედი aod რა თქმა უნდა, ABD-ში შეეძლებოდა AD-ს გამოთვლა. რა თქმა უნდა, შეეძლებოდა უბრალოდ ABD-ში მარტო BD-გვეცოდინებოდა და აა მედიანა AO ყუთხედშით, ა მაგრამ AB-r ვიცი და ამიტომ დიდი სამკუთხედის გამოყენება ცოტა პრობლემური იქნებოდა. ამიტომ მაშკარა 600-ი ამოვიყენოთ სამკუთხედი AOD. რა ვიცი და OD-ში AO არის а төс нахევარი, ანუ 6 OD არის BD-ს ნახევარი, ანუ OD არის 5 და ახლა ნახოთ კუთხე მათ შორის ამდენია. მოცადია 30°-ის მოსაზღვრე კუთხე არის AOD და ეს იქნება 180-ს გამოკლებული 30, ანუ 150°. ახაც მივედით класикур магалитиамდე სადაც გვაქვს ორი გვერდი მათ შორის მდებარე კუთხე და გვეკითხებიან მესამე გვერდს ცხადია ითერება კოსინუსების თეორემა ad კვადრატი უდრის ao 6 36 მეც პლუს od 5 25 მინუს or ger მათინამრავლი ანუ or ger 5 ger 6 ger და კოსინუს 150. მე ახლა შეუდგები 150-ის გამოთვლას, ანალოგიურად როგორც აა წინა რამდენიმე ამონხანის წინ კოს ისა დაყოვნის ფორმულები უნდა გამოვიყენოთ, ამიტომ პირდაპირ ჩავშევ რიცხვით ნიშნლებებს. a კვადრატი u-dirs აქ არის 61 აა კოსინუს 150 ეს არის მინუს ფესვი 3 ორთან. ანუ აქ იქნება -2j, 5j, 6j - ფესვი 3 ორთან. ნუ ცხადია 2 და 2 შეიკვეცება, ეს მინუსი აქ მოგცემს პლუს და მექმედა კვადრატი უდრის 61-ს + 5j6-ი არის 20 და 10 ფესვი 3. გასაგებია რომ ad-უდრის ფესვი აქეთა 61 + 20/3-დან. საдагыა განსასრუخي, გვაქვს i აქ d. ანუ ფესვი 61 + 30/3. აქაც ახლა ნამდვილად, აქაც როგორც ხედავთ, დაგჭირდა ტრიგონომეტრიის გამოყენება, ნუ, როდესაც sin-ის თეორემას და cos-ის თეორემას ვიყენებთ, ამას ვერ გავექცევით. ანუ ალგებრის საკითხები უნდა ვიცოდეთ კარგად. აი, I'm awkward to our stable. აა, კი ბატონო. აი ასეთი დავალება გვაქვს. გაუშვათ თორშტები ერთ ერთ ამოცანას. ესე იგი ერთ უჯრედიან როულზე, რომლის თითოეული უჯრა ერთ ერთეული სტოლიგრედის მქონე კვადრატს წარმოადგენს, დახატული აბეცი სამკუთხედი, როგორც ხედავთ. აა სამკუთხედის წვერებემ მდებარეობს უჯრედების წვეროებში. სწორად ზე დააკნობთ hiponit BAC კუთხის კოსინუსი, BAC კუთხის კოსინუსი, აი ამ კუთხის კოსინუსი გთხოვე. მოდავარ ყოთ მას α. მონცხადია რომ კოსინუს α-ს ვიპოვნოთ, ჩვენ უნდა ვიპოვოთ გვერდები. გვერდები ვიპოვოთ ზუსტად ისე, როგორც ერთ-ერთ წინა ამონათანში, ანუ ვიპოვნოთ სათითაოდ acudris. აქ არის 1 2 3 4, ანუ 16 + 1 / 16 + 1, ანუ p3 მმ. აბეჩე ბეჩ უძრის უჯრები 1 2 3 ანუ იქნება 900 + 1 ანუ ფესვი 10 და ა ბ ა ბ-ი როგორც ხედავთ აქ არის 3 უჯრა აქ არის 4 უჯრა ანუ ა ბ-ი ექნება ფესვი 900 + 16 ანუ 25-დან ფესვი გამოგვივიდა 5. ანუ როგორც ხედავთ, სამივე გვერდი ვიცით. და კოსინუს ალფა იქნება აკაცエღლა გვერდებს მოდი აღარ დავწერ ეს არის AB კვადრატს, ანუ 25. იმატებული AC კვადრატი, ანუ 17 და გამოკლებული BC კვადრატში, ანუ 10. შეფარდებული 2 ჯერ მე ამ დებარეგ ვერდები, ანუ AB 5 და AC ფესვი 17. აქ არის 32 შეფარდებული, აქაც არ გადავამრავლებ, იმიტომ რომ შეמקვეცება და მივიღე 16 შეფარდებული 5 ფესვი 17-დან. ანუ მივიღე 16 შეფარდებული 5 ფესვი 17-დან. საერთო განსეთი პასუხი, აი აგერ გვაქვს. დე პასუხი ვეძებდით კოსინუს მიაქციეთ ყურადღება კოსინუს ვეძებდით, ამიტომ ჩვენი მოძებნილი კოსინუსი პირდაპირ ჯდება პასუხში. ახაც რა თქმა უნდა სხვა გზას ყველაფერს შემოგთავაზებთ. შეგვიძლია გავახცელოთ. най ჩვენი მომდევნო ამოცანა აქ მოდი აღარც გავადიდებ არაფერს ასე დავტოვებ თორშაც მოვთიdataPath-a გვაქვს აა რას გეਉਣება ამოცანა ABCD კვადრატის კვადრატის გვერდი არის 1 ანუ როგორც ხედავთ ABCD-ს ყველა აი ამ გვერდი სიგრძე არის 1 კიდე გემეურებთ ჩვენ ვართ ეს თუ ამოცანაში ამიტომ მე აქ შემილია რომ ეს ერთი აქ მივაწერო, აქაც ერთი მივაწერო, აქაც ერთი მივაწერო და თუ დამჭიდება მე მეცს ერთი იქნება. კვადრატი შეფტყეში აგებულია B E C და C D ოლგვერდა სამკუთხედები. ისე როგორც ეს სურათზეა გამოსახული. ანუ სამკუთხედი C B E არის ოლგვერდა კარადგონ ტოლგვერდა უკვე მე შემეmlxია თქვა რომ აქ არის 1 აქ არის 1 და აქ არის 1. ანუ b ეც და ეცი ყophile 1. ასევე c kudets ტოლგვერდაო. ანუ აქაც მაქვს 1 და 1. ნუ როგორც ვხედავთ, ყველა მონაკვეთი ვიცით. იპოვნეთ ეკუ მონაკვეთის სიგრძე. ანუ მე უნდა შევაერთო e და ku აი ასეთი ექუ მონაკვეთის სიგრძე უნდა ვიპოვოთ. აღკარ არის რომ მე უნდა ვიმუშაო სამკუთხედ კუცეშ. ანუ ჩემი სამკუთხედი არის კუცე კუცე სამკუთხედი. როგორც ხედავთ, ორი გვერდი ვიჩით, ერთი და ერთი ვიჩით. მაგრამ არ ვიჩით ექუ. ხ་დაირი რაღაც კუთხე უნდა მოძებნოთ. რადგან b ec არის ტოლგვერდა, მაშინ აი ეს კუთხე იქნება 60° ანალოგიურად c ku d-დან არის ტოლგვერდა, ეს კუთხე არის 60° და რადგან 60° არის, კვადრატი არის abcd, გამოგვივიდა რომ კუთხე b ec ku არის 30° სარადგან 30° არის, 60° არის, გამოგვივიდა რომ კუთხე ეც კუ ყოფილია 80-10°. ანუ გქონია მარკკუთხა სამკუთხედი. თან კათეტები ყოფილია ტოლი და ერთის ტოლი. დასაგებია რომ თუ გვაქვს ტოლფერდა მარკკუთხა სამკუთხედი, მაშინ ე კუ იქნება ერთი გამრავლებული ფესი 2-ზე, ანუ გვერდი ფესი 2, ანუ ამ შემთხვევაში ფესი 2. ნუ პასხი არის ა ფესი 2. გასაგებია რომ აქ 60-ის დაშვება ბევრნაირად შეიძლებაო და თავजात ვერ მივხვდა რა იყავით რომ ეს 30 გრადუსი არის, ეს 60 გრადუსი არის, აქ რაღაცა აგვერნიშნა, გვეთვა კოსინუსების თეორემა, sinუსების თეორემა და чуди гзит цавсули ყა араსორი гзит цавсуლი ყავით ესაშ შროება იყო ნახათი როცა კარგად არის დამუშავებული შედეგიც მარტივად მოიჭებნება კიდე გადაведით შემდეგ ამოცანაზე აabc-ს სამკუთხედში კუთხე ა ის შეეფერება კუთხე ბ-ს, ის შეეფერება კუთხე ც-ს, როგორც 1 3 4, 5, 5, 6, 6, 6, 6, 7, 8. იპოვნეთ ac გვერდის სიგრძე, თუ სამკუთხედის uddesi გვერდის სიგრძეა 4. რადგან კუთხეების შეფარდება ვიცით, მოდი პირდაპირ კუთხეებსვე ვიმუშაოთ. კუთხე ა იქნება x, კუთხე ბ იქნება 3x და კუთხე ც sinbar yx აქ ახლა აღარ ჩერდები იმიტომ რომ შეფარდება გვაქვს კუთხეების და კუთხეები უნდა გამოვიყენოთ ამიტომ პირდაპირ წერო მათი ჯამი ანუ 4 12x არის 180° x გამოვა 180 გაყოფილი 12-ზე ანუ 15° და რაདგან გვაქვს 15 გრადუსი, ჩვენ უკვე შეგვიძლია ვიპოვოთ თითოეული კუთხე ცალ-ცალკე. დაზგეונהა ამოჩანારો კუთხე ა გამოვიდა 15 გრადუსი, კუთხე ბ გამოვიდა 45 გრადუსი და კუთხე ც გამოვიდა 8 * 15 = 120 გრადუსი. თუმცა ჩვენ კონიექტოლ ფერტოლ ბლაკი კუთხა, ბოდიში, ბლაკი კუთხა სამკუთხედი. აი, შეგვიძლია დავხატოთ ბლაკი კუთხა სამკუთხედი, რომ წარმოვიდგინო რა აქ ხოვე. 120° იანი კუთხით მეუნებიან რომ ა არის ყველაზე პატარა კუთხე, ანუ ა-ს აქვს აწვერო და ვიცი რომ ეს კუთხე არის 15° ა ვიცი რომ c წერო არის 120, ანუ ა ეს არის 120° და b არის 45°. ასევე მეუბნებიან რომ udidesi gverdi udris 4-ს. ანუ udidesi gverdi ab არის 4. ჰიპოტენ AC გვერდი სიგთი. ანუ მე მეკითხებიან AC-ს. კლასიკური ამოცანა. ყველა კუთხე ვიცით, ერთი გვერდი ვიცით, მეორე გვერდს გეკითხებიან, უნდა დავწეროთ sin-ის თეორემა. AC-ს ვეძებთ, ამიტომ დავწეროთ AC შეფარდებული sin 45°-დან უდრის დადგან ვიცით AB უდიდესი გვერდი. ამიტომ დავწეროთ AB შეფარდებული sinus 120-დან ab შეფარდებული sinus 120°დან ac-ს ვეძებთავტავოთ ac შეფარდებული sin 45° არის p2 შეფარდებული or-თან ab არის 4 sinus 120. ახაც იგივე დაყوانის ფორმულებს და იგივე ტრიგონომეტრიას გამოვიყენებ sinus 120 იქნება იგივე sinus 60° და sinus 60° ცხრილების მიხედვით ვიცით, რომ არის ფესვი 3/2-დან. ხადია AC-ს ვეძებთ. 2 და 2 შეიკვეცება და მჩება, რომ AC = √4/2 შეფარდებული √3-თან. або на хота сити пасухи, а сити пасухи არ გვაქვს ამოცანაში, მაგრამ როგორც გითხარით, გვახსოვს რომ ამოცანის ტესტური ამოცანის პასუხებში უმეტეს შემთხვევაში თითქმის ყოველთვის ნიშნელში irrationalობა არ უნდა იყოს. ანუ მე უნდა მოვსპო irrationalობა, როგორც მომავინationalობა ფესვი 3-ი უნდა გავამრავლო, ფესვი 3-ზე. ანუ მრიცხველიც და ნიშნელიც უნდა გავამრავლო ფესვი სამს ფესვი 3 და ფესვი 3 მომცემს სამს ანუ ac-ს მნიშვნელში ექნება 3 და მრიცხვში ექნება 4j ფესი ორი და ფესვი 3-ის ნამრავლში არის ფესვი 6 ანუ ჩემი საძიებელი ac, რასაც მეჯებდით ყophila 4 ფესვი 6 შეფარდებული სამთან. ანუ რეალურად 4/3 ფესვი 6. ანუ ჩემი პასუხი ყophila g. ახაც класиკური магалиტი არის სხვა варіант ნამდვილად ვერ შემოგთავაზებთ ეს არის აქ თავი იყო რომ კუთხები გამოგვეთვალა გთხოვთ გავაგზელოთ და აბა ნახოთ რას გეונהება ეს ამოცანა იპოვეთ ABC სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის რადიუსი თუ AB-ს 6, AC-ს 9 და კუთხე A არის 120°. ანუ კონია ბლაკკუთხა სამკუთხედი, ისევო მქონია ბლაკკუთხა სამკუთხედი, უნდა დავხადოთ ბლაკკუთხა სამკუთხედი, ოღონდ ისე, რომ ასვე მეറെ სწორად დავაწეროთ. ანუ A კუთხე არის 120°, ანუ ბლაკკუთხე არის A ანგვარ არის ა და ეს არის 120 გრადუსი ა აბ არის 6 და აც არის 9 ანუ აბ-ი ყოფილი პატარა ანუ აი ახამაკ ბ და აქ არის 6 აც არის 9 და მეკითხებიან იპოვნეთ შემოხაზული წრეწირის რადიუსი ანუ მეკითხებიან r შემოხაზულს კაგახსენდა ისევ და ისევ შემოხაზული წრეწირის გამო sinusების თეორემა ეს როცა გითხარით დღეს sinusების თეორემა გითხარით რომ თუ გვჭirdება სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის დიამეტრი ან რადიუსი პრინციპში საერთოდ არ მაინტერესებს ად არის ცენტრი იმ შემთხვევაში თუ ვიცით გვერდები და შემიძლია გამოვიყენო sinusების თეორემა გასმიუნება sinusების თეორემა გვერდი შეფარდებული მოპირდაპირე კუთხის sin-თან უდრის შემოხაზული წრეთის დიამეტრის. ანუ მე გამახსენდა რომ მჭirdება გვერდი და მოპირდაპირე კუთხის sin-ი. როგორც ხედავთ, კუთхе მაქვს მარტო ა, ესე იგი მჭirdება bc. ანუ რეალურად ჯერ უნდა ვიპოვოთ bc. bc-ს პოულობთ ისევ და ისევ კოსინუსების თეორემით. bc² = ab² + 36² + 10² 81 - 2j 6j 9j და კოსინუს 120, რომელიც უკვე ვიცით, რომ არის -1/2. აქ აღარ შევდები. აა 9/2 და 2 შეიკვეცება, ეს მინუსი აქ მოგცემს პლუს და bc² გამოდის 117-ს მიმატებული 54. ანუ გამოდის 171. BTC იქნება PESV 171. PESV 171 171 იყოფა აა 9-ზე იყოფა 9-ზე, ეს იქნება ანუ იქნება 9 ჯერ, მოდი ვნახოთ რა იქნება 9 ჯერ 19. დიახ, 9 ჯერ 19 და ეს გვექნება 3.59. ანუ გამოგვივიდა რომ შემი bc არის 3.59. ჩვენ შეიძლება რომ აღვიзнаოთ, რომ დიამეტრი, ანუ ორჯერ რადიუსი უდრის bc გვერდი შეფარდებული მოპირდაპირე კუთხის sin-დან, ანუ sin 120°-დან. bc-ს ვიტრი ეს არის 3/19 შეფარდებული sin 120° ისე დაყვანის ფორმულა შეიძლება sin 60° ანუ ეს იქნება פסვი 3 შეფარდებული ort. აა გვექნება 6/19 შეფარდებული פסვი სამთან. როგორც ხედავთ, პასუხი არ გვაქვს, ამიტომ აქაც უნდა მოვსვათirrაციონალობა, ანუ მოვსვათ irrაციონალობა, აქ იქნება აა ესე იგი ა 3/3 გამრავლებული ფესვი 3-ზე აქ იქნება 6/19^3 იქნება 57 ანუ აქ ექნება 3 შეიკვეცება და მჩება 2 ანუ გამოვიდა რომ 2 რადიუსი უდრის 2 ფესვი 57-ს და თუ 2 რადიუსი უდრის 2 ფესვი 57-ს ჩემი ሚზანი იყო რადიუსის მოძებნა და რადიუსი გამოვიდა ფესვი 47. ანუ ჩემი წრეწირის რადიუსი იქნება ფესვი 47 პასخي არის გ. აქ დაგვჭირდა კოსინუსების თეორემაც და სინუსების თეორემაც. ასეთი ამოცანა ჯეჯრობით აღ შეგხოთ და პირველად შეგხოთ, მაგრამ ესეც გაითვალისწინეთ, რომ თქვენ შეგიძლიათ რ და იგივე სამკუთხედში გამოიყენოთ თუ გინე სინუსების თეორემა და კოსიუს თეორემა ერთად თუ გინდა პითაგორას თეორემას ნებისმიერი მოქმედა შეიძლება ჩაატაროთ სამკუთხედში ამაზე შეზღუდვა არ არის და ეს რა თქმა უნდა არავინ ამაზე არაფერს არ გეტყვით. კარგი დრო გვეწურება ახალ ამოცანას ვერ მოვასებ მე მგონი აღაც დაგჭაც შემდეგი ამოცანა а, როგორც ხედავთ, is sinusebis teorema, kosinusebis teorema და ის მაგალითები, რომლებიც ეხლა ა მე შემოგთავაზეთ, იყო ჯერითადად ტესტური ტიპის დავალებები. ანუ დავალებები, სადაც იყო ტესტები. ა, ხადია არი ფიქრობთ, რომ მარტო ტესტებში იქნება ასეთი ამოცანები და არ იქნება, თქვაт, კულიან ამოცანებში. რა თქმა უნდა, კულიან ამოცანებშიც იქნება убрал вот м я миндо და 60-ანები გაგვეხილა, სადაც ხოლოდ sinუსების თეორემები და cosუსების თეორემებს ა გამოვიყენებდით. მ მე მგონი არისო რთული საკითხი, სამუშაო რა თქმა უნდა, იყო. კიდევ ვიმეორებ, რომ ამ ტიპის დავალებებში თქვენ აუცილებლად გაჭირდებათ ალგებრიდან და აყვანის ფორმულები და ტრიგონომეტრიის ელემენტარული ფორმულების ცოდნა, ამიტომ ალგებრაც უნდა იმეცადინოთ, გეომეტრიაც უნდა იმეცადინოთ და ეს სინთეზი ალგებრისა და გეომეტრიის მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ამოცანები კარგად ამოხსნათ. მადლობელი ვარ კურატგებისთვის. ა ჩვენ შევხვდებით მომავალ ვებინარზე. კარგად ბრძანდებოდეთ.